მოგესალმებით. მე მეცილად მიცნობთ, ხო? ძალიან მიხარია. აქ გადახალისებულ შეხედავ ხო აკაუნტ გუნდს. დღევანდე ჩვენი ვიზიტის მიზანი არის ალბათ უფრო საინფორმაციო და მინდა რომ იმ აქტივობებთან და იმ ახალ ეტაპთან დაკავშირებით, რომელიც თქვენთან ერთად დაიწყება, ინფორმაცია მოგაწოდოთ, გაგაცნოთ გურამ ბატონი გურამ ადამაშვილი, რომელიც გარკვეულწილად ისაუბრებს იმ საკითხებზე, რომელიც თქვენთვის მეტად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ხელშეწყობას ითხოვთ იმისთვის, რომ უფრო ბევრი კარგი საქმე აკეთოთ. ჩვენ პროექტის ახალ ეტაპზე გადავდივართ, რაც გულისხმობს მე ხელშეწყობას იმისთვის, რომ ბევრი აქტიო პროექტ ახალგაზრდული საკრებულოების ფარგლებში დღეს შევხვდით ადიგენის ახალგაზრდული საკრებულოს წარმომადგენლებს. აღნიშნული გუნდი დაკომპლექტებულია იმ იდენტური რაოდენობით, რაოდენობითაც მოქმედი საკრებულო. ჩვენ განვიხილეთ საომულო გეგმები. ჩვენ საბოლოო ჯამში მარტის ბოლომდე ყველა მუნიციპალიტეტში ამ საინფორმაციო შეხვედრას გავმართავთ და უკვე აპრილის დასაწყისიდან ახალი შემადგენლობით, ახალი გუნდით დავიწყებთ აქტივობების განხორციელებას. რაც შეეხება, ვთქვათ, მიდგომას და დამოკიდებულებას პროექტის ფარგლებში, არაფერი არ იცვლება იმისა, რომ ვთქვათ, ასაკობრივი ზღვარი გაიზრდება და ამაზე გურამ ისაუბრებს. დანარჩენი საკითხები, როგორც უწინ მუშაობდით აქტივობებთან დაკავშირებით, ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიცი, რომ თქვენ ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებში გადიოდით, ანუ რაც სადაც დახორციელდება, ნახულობდით და მაფასებდით მიმდინარე პროცესებს, აღნიშნული ფორმატი შენარჩუნდება. იქნება მეტი მხარდაჭერა იმისთვის, რომ თქვენ უფრო მეტი პროექტი განახორციელოთ. ადგილობრივ დონეზე მე როგორც ვიცი, არის საშუალება იმის, რომ გარკვეულწილად ჩვენ მოვიზიდოთ რესურსი ფინანსური და არამარტო ფინანსური, ადამიანური იმისთვის, რომ ერთობლივად არაერთი აქცია ონისება დავგეგმოთ. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მინდა ყველას მოგეხატოთ, რომ გამონახეთ, რომ მოხვედით. რაც შეეხება კონკრეტულ პროექტს, მე ვფიქრობ, რომ პროექტი თვითონ თავისი შინაარსიდან გამომდინარე არის ძალიან საინტერესო. თვითონ ჩვენთაგანი ვართ ის ადამიანები, ვინც უნდა გავხვდეთ ბუნებრივია საინტერესო პროექტი. ამიტომ გადავწყვიტე მე პირადად, რომ ჩართულიყავი ამ პროექტში და ვფიქრობ, რომ რესურსები, რომელიც ნიკოლოს ჰქონდა, ჩვენ ჰქონდა, ერთობლივად ჰქონდა, გვინდა რომ გავაერთიანოთ და უფრო მასშტაბური გავხადოთ აღნიშნული პროექტი. ხო, პირველ რიგში რა მინდა აღნიშნოთ, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ადიგენის მუნიციპალიტეტში, სადაც შევხვდით ადიგენის ახალგაზრდულ საკრებულოს. ადიგენის ახალგაზრდულ საკრებულოს შევხვდა არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანთა თავისუფლების აღმასრულებელი დირექტორი ნიკოლოზ მაღალდაძე და ასევე შევხვდა არასამთავრობო ორგანიზაცია პოზიციის დამფუძნებელი ბატონი გურამ ადამაშვილი. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა ამ ორი არასამთავრობოს გაერთიანება, იმიტომ რომ როგორც ბატონმა გურამმა ისაუბრა, იგეგმება ბევრი საინტერესო სიახლე, ბევრი ახალგაზრდებზე მორგებული ინიციატივა, ამიტომ რა თქმა უნდა ძალაერთობაშია და ორი არასამთავრობო უფრო მეც გააკეთებს ამ მუნიციპალიტეტისთვის, ამ ახალგაზრდებისთვის, ვიდრე ერთ. პირველ რიგში ვიტყოდ, ძალიან მომწონს ეს პროექტი, რადგან ჩვენ ახალგაზრდებს საშუალება გვაქვს ჩვენი იდეები განახორციელოთ. ამაში უფროსები გვითგან ამ ხარში, ვიტყვი, რომ როგორც ძველად არ ქონდათ მათ ხარდაჭერა, ჩვენ აქ ფუფუნება გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, მათგან და შეგვიძლია ყველაფრის განხორციელება. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩვენს რაიონში ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება საგანმანათლებლო და საქველმოქმედო ღონისძიებების ჩატარება, რაშიც ხელს შეგვიწყობენ თითოეული ბავშვი, თითოეული წევრი, რომელიც არის საკრებულოში, მონდომებული არის მათ სურთრო თავისი დაბა რეგიონი წინ წამოიწიოს საქართველოში და საერთოდ სახელი გაითქვას თავისი მოქმედებებით, ანუ ღონისძიებებით, რომლებიც ჩატარდება. და ასე რომ მე ვიტყვი, რომ ჩემი თავისი მეტი ჯერჯერობით მაქვს, რადგან ბავშვები მიდგან ამ გვერდით და ვერ ვიტყვი, რომ მე მარტო ვარ და მარტო აკეთებ ამ ყველაფერს. თავი არის ერთობლიობა და ჩვენ საკრებულოში ყველა ერთად ვართ, ერთობლივად წვეთ ყველაფერს და არ არის ეს ერთპიროვნული. ძალიან მომეწონა ეს პროექტი, მომწონს მათგან წარმოდგენა და
გადასახული მიზნები. ჩვენგანაც საკრებულოსგან აქვთ დიდი მხარდაჭერა. გვინდა რომ აქტიურად იყოს ბავშვები ჩართული ნებისმიერ პროექტში და ჩვენც მოხარულები ვიქნებით, თუ კი უფრო მეტ მას გამოიჩენენ რა ბავშვები რა. აი სურვილს თუნდაც ჩვენთან ურთიერთობის, თუნდაც საკრებულოსთან ურთიერთობის და ჩაერთვებიან რაიონის ყოველდღიურ ცხოვრებაში. დღეს პროექტის ახალგაზრდული საკრებულოს ფარგლებში შევხვდით ადიგენის ახალგაზრდებს. მათ გავაცანით ის ახალი ინფორმაციები, რასაც ზოგადად პროექტის ფარგლებში ვგეგმავთ და მიგვაჩნია, რომ ამ პროექტს აქვს ძალიან დიდი რესურსები, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად საქართველოში ახალგაზრდებს უნდა ქონდეთ რეალიზების საშუალება.